საქართველოს საარჩევნო ავტოკრატია ასე წერია ვიდემ ინსტიტუტის ანგარიში დემოკრატიის შესახებ. ვითარება საქართველოში შედარებულია ინდონეზიასთან, ნათქვამია, რომ ამ ორ ქვეყანაში დემოკრატია 2024 წელს ჩამოიშალა. ინდონეზია უკვე მიიჩნეოდა ნაცრისფერ ზონად 2023 წლის ბოლოსთვის. საქართველოს შემთხვევაში კი ვკითხულობთ, რომ საარჩევნო წელი იყო დემოკრატიის კუთხით ვითარების უმსხვილესი გაუარესება ქვეყნის მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ. კვლევის ავტორები მიიჩნევენ, რომ სწორედ ამ წელმა აქცია საქართველოს საარჩევნო ავტოკრატიად. ანგარიშის თანახმად, თანამედროვე ავტოკრატიზაციის ტიპიური მახასიათებელი ის არის, რომ გაუარესება ნელი და თანდათანობითია, რაც ართულებს თავიდანვე მის აღმოჩენას. დემოკრატიზაციის პროცესი სასამართლო დამოუკიდებლობის, სიტყვის თავისუფლების და სამოქალაქო თავისუფლებების გაუმჯობესებით გაგრძელდა 2013-დან 17 წლამდე. შემოbrunება კი დაიწყო 2018-ში, მაგრამ გაუარესება ეტაპობრივად გაგრძელდა განსაკუთრებით 23 წლამდე. 24-ში უკვე დემოკრატიის მაჩვენებლები მკვეთრად დაეცა, რითაც საქართველოს საარჩევნო ავტოკრატიად გადაიქცა. 2024 წლის საარჩევნო პროცესმა გააფუჭა გაყალბების შესახებ ბრალდებებმა. ეს პროცესი მათ შორის საუბარი არის მასობრივ პროტესტებზე. მთავრობა პოლიტიკურ ოპოზიციას კრიმინალური ძალების იარლიხს აკრავდა. პროტესტის მონაწილეებსა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს აპატიმრებდა და მათ ბრალდებებს უყენებდა, ნათქვამია დოკუმენტში. ვიდემ ინსტიტუტის სხვადასხვა ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხის შესახებ ანგარიშს ყოველწლიურად აქვეყნებს.